ადვოკატ ნაცადგომარებაში და პოლიციის წინააღმდეგობა არ მოგაუხსნა. რატო? როცა ადვოკატი ნაცადგომარებაშია, წინააღმდეგობას ნიშნავს? არ ნიშნავს, არა? აბა, ეს წინააღმდეგობა პოლიციის. რატო? რატო აკავე, აბა? ეს უფროსია. არა. ბატონო უფროსია. არა, რატო? რა ვერ გავიგე? რა და ნოტგები გზაზე არ გაიგე. გადაჭი პეტრე რა. ნასტომის მარ ეხლა და მოგვერიდი და გაგი. მშულობა ხო ნასტომია. არ შეიძლება, რომ ამქო ხარაზი. რამდენი მეტია შეიძლება? დაკავების შემთხვევაში რამდენი მეტია შეიძლება? დაკავების შემთხვევაში რამდენი მეტია შეიძლება? ხალხო დამაგებია. ამ წუთი რაზე დავწერე? თქვენი ჭირიმე რა. კითხო გამის ხოხა ხატო. რა დაკავების შემთხვევაში? რატო აიგეთ? რატო არ შეიძლება? არ შეიძლება. ხელს გეკუშნით და რაზე გიშლით ეს? რაზე გიშლით ეს? გამაგებინე რა პასუხი. რატო გიშლი კაცო, ჩემი მეგობრები არიან და რატო გიშლი კაცო? ჩემი მეგობრები არიან და რატო გიშლი? და ხოშილია და გიშლი არა. ანუ რომ კაცო სამოცრატა გამარია, პატრონი იყო ნასვამი გოლი, მიაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა. პატრონი და მოხდა მისი დაკავება. მე ადვოკატი და შუაშია, ადვოკატი დაკავება. ანალოგიური გააკეთა მაგპირ. ადვოკატმა რა გააკეთა? ხურა ინტერესებს გითხარით. არ გაუკეთე რა, არ მითხარით ბატონო კობაზა, მაგას გიკითხებით, რა გააკეთე ადვოკატმა? ნუ მოახლოვდებით ხა. რა გააკეთა? ვენ უგზანდებით. მეგობარი უგზანდები ადვოკატისა. ადვოკატის მე რაქია სახელი? ბაჩა გიორგაძე. ბაჩა, თქვენ რატო არ გაგაკეთეთ? უბრალოდ მაინტერესებს რატო დააკავეთ ეს მეგობარი? კი? თქვენ რატო არ გაგაკეთეთ? ბატონო, უფროსო ბატონო, მომის ეშვიცამის, ხო? გინდა ბატონი მოგზარი. ხო. ერთად რომ იყავით მოსულა. კი ბატონო, ხომ მიგიწიეთ, ხელი არ შეგვიშალოთ და. კი. აი ხო წამოხვით. კი ბატონო. მოვიდა მე და გითხრა რა რომ უნდა დაგაკავო. არაფერი ბარა, ნუგზარი არ მოსულა. ნუგზარი, ნუგზარი, ერთხელ მოვიდა იქ. არ მოსულა ბატონო, უფროსო და მოხარა. ნუგზარი მივიდა ძულ თიქით გადავიდა. როგორც გაწყობთ ისე იძახა. არა, ნუგზარი გადავიდა. დაიჯერეთ და გვერდმუნეთ. არც თქვენი ინტერესი გვაქვს, არც მისი. ნუგზარი გადავიდა ძულ თიქით. ეგრე მაშინ უფროსო, თქვენაც ვარ დაკავო. ეს დარაჯია აქ და. იბაზუნო, აბა რა ინტერესი. ნუგზარი გადავიდა ძულ თიქით. ძაზე სულ არ გადმოსულა და რატო დააკავა? მაშინ არ დაგიხედია. ძაზე კი არა, იქ იყო მოსული ერთხელ მანქანაში მეორე. ერთად იყავით მე და ნუგზარი. ეხლა მოდი ერთს გეტყვით, ხო? რაფიათ შემახსენე? ბაჩა. ბაჩა გენაცვალე. იგენაცვალე. თქვენ სამსახურეობრივ მოვალეობას ვასრულებთ. თუ კიდე მოგვაცდენ და ხელ შეგვიშლი, ეგაც უკვე კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობა იქნება პოლიციის დაუმორჩილებლობა. ამიტომაც გთხოვთ გაგეცით უკვე ყველანაირად დაკვირვით პასუხი, რაც არ მოგეწონათ, შეგიძლიათ ხვალე სასამართლოში მიბრძანდეთ და იქ განაცხადოთ. ხო, ეხლა გააგზავნოთ გზა სახლის მიმართულებით. გააგზავნოთ. ანუ ხვალამდე ამათ ვერ ნახავთ? კი. ოსების იზოლატორი. ორივე? კი. ანუ იქნებია დილაბზე. კი. თეთრეული სუფთა, წყალი სუფთა. ერთმა ხელი მოგიმართოთ. აი სიმაფის ძალის ხორებაში ღმერთო. მიტინგი აღარ მინდა, კარგად ზანდებოდეთ. თქვენი ჭინიმე. ამ სიმაფის ძალის. თქვენ გენ ნაცვალე დოკუმენტაცია. კარგად ზანდებოდეთ.